გაკეთებით ბევრი რამ გაკეთდა, მაგრამ გასაკეთებელიც ბევრი რამია ჩემო ძვირფასო. აი ყვებიში მაგალითად წყლების საქმეა მოსაგვარებელი. ძალიან პირველ რიგში. რაც არის სულწუჭიანი წყლები მოდის, სარისხს მანქანას ვერ ჩართავ, ვერ იხმა, ვერ საჭმელს ვერ გააკეთებ და ვერაფერი. აი ამ წყლის პრობლემაა ყვებიში. აი ტროტუარები გაკეთდა, იქ ბინები გალამაზდა, ძალიან კარგია. თუ ავტობუსებს დაამატებენ, კიდე უკეთესი იქნება. იმიტომ რომ აი ვაშლოვანიდან მაგალითად წამოსვლა უმეტესად გვიჭირს. ასკოერები გაკეთდა, ძალიან მომწონს და ძალიან მივესალმები ამას. აი გავგიშთი, ისეთი ფასადებია. გასაკეთებელი და არის. გასისურვებით. აი ძალიან მინდა რომ რაღაცა გასართობი გაუკეთონ ბავშვებს, რომ ასე ადიან და ჩადიან, რაღაცა ლამაზი გასართობი ძალიან კარგი იქნება. მივესალმები, თუ რამეს კიდე გააკეთებენ. აი გზები არის საშინელება. რომ დადიხარ, ასე იგი გძინა, გძინება რა. ცოტა სილამაზე მიეცა ბორჯომს. ახალშენში ძალიან ლამაზი არის, ყოველას მოსწონს. ახალგაზრდებისთვის არაფერი არ არის მაგალითად ბორჯომში. ისეთი. რაღაც ცენტრები რო იყოს, რაღაცა დაკავდნენ ეს ახალგაზრდები. ქუჩაში ძალიან ბევრი უამრავი ძაღლი დადის და ესე და რამე თავში საფარიც რო იყოს, რაღაცა ისეთი ძაღლების, ეგეც აი იქნება. ინფრასტრუქტურა გარეთ ფასადების შეღება. მე ვიცი ყველაფერი კარგი, ზედერობით კმაყოფილი არ ვარ. ძალიან დიდი ხანია ეს პრობლემა არის. ახალუბნის ძაზე კი, ეს ზაფხულის პერიოდში რომ მოგვარებულიყო, კარგი იქნებოდა. ეხლა რამდენად შესაძლებელია ვერ გეტყვი. შეიძლება წყალმა უფრო მეტად ჩაანგრიოს ის ნაპირი. მე მეოთხე სკოლის მასწავლებელი ვარ და ვისურვებდი, ეხლა ჩვენი სკოლა ინფრასტრუქტურას გადის, რეაბილიტაციაშია. და მოსაწესრიგებელი გვაქვს, ანუ მე ტენდერში არ შედის გარეთ ეზო და სტადიონი. თუ მას გამგეობა დაგვეხმარება ამაში სკოლა რო ჩაბარდება, მისი დასაწყისში უნდა ჩაგვარდეს უკვე. აი თუ მოწესრიგდება, ძალიან მადლობელი ვიქნებით. მე რუელში ვცხოვრობ და ჩვენ გზა გაგვიკეთეს, ბეტონი დაგვისხეს და ძალიან კმაყოფილები ვართ. და ვხედავთ, რომ ქალაქში და საერთოდ რაიონში ბევრი კარგი რამე კეთდება. ძალიან მოდებულია ქალაქში და საერთოდ სოფლებშიც უპატრონო ძაღლები. და ეს მისახედია ეს ნამდვილად. ყველაფერს დაეტყო მისი ხელი. განსაკუთრებით წაღვერსაც, ბორჯომსაც და ბაკურიანსაც და ყველს. მოპირკეთდა ყველაფერი. მოსახლეობამ ტრანსპორტის ხრივაც ამოვისურვთ, ახალი ტრანსპორტი შემოვიდა და წაღვერში რაც თავარია წყალი კეთდება. მიუსაფარ ცხოველებს უნდა შულო თავშესაფარი, რა თქმა უნდა, და რომელიც ბორჯომს არ გააჩნია. ძალიან ბევრია მომრავლებული და შეიძლება ფატალური შემთხვევაც გამოიწვიოს.